Сахалцлона ძვის ხე ძველ ადგილს უბრუნდება. Სადღესასწაულო ატრიბუტი ბულვარის ნაცვლად კვლავ ევროპის მოედანს დაამშვენებს. როგორ მორთავენ წელს ან რის გამო გადაწყვიტეს ადგილმონაცვლეობა ბათუმის მერიაში, პასუხისმგებელი პირები განმარტებებს ჯერჯერობით არ აკეთებენ. უცნობია ისიც, თუ როდის დაიწყება ქალაქში საახალწლო სამზადისი. უწყების გადაწყვეტილები ზღვისპირა პარკის შესასვლელთან ნაძვის ხის გადატანას 2019 წელს მოქალაქეების მხრიდან კრიტიკა მოჰყვა. ბათუმში მცხოვრებლები იწუნებდნენ მის დიზაინსაც.